დღეს კი საქმიან დილის უძრავი ქონების რუბრიკაში ძალზედ სასარგებლო და რაც მთავარია ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან სიახლეზე ვისაუბრებთ. ტურიზმის სფეროს განვითარების მიზნით გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან და შვეიცარიული მასპინძლობის სკოლა SHL-თან ერთად საერთაშორისო ტურიზმის სკოლა გაიხსნება. ასევე მალე საქართველოს გაეროს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის აკადემია დაფუძნდება. სწორედ ამ აქტუალურ თემებზე სასაუბროდ საინტერესო სტუმრებს მასპინძლობთ სტუდიაში. წარმოგიდგენთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მარიამ ქრივიშვილს და მასპინძლობის მართვის ინსტიტუტის დამფუძნებელს საქართველოში ლეროშეს პარტნიორს მანე ნიკოლაულავას. ძალიან დიდი მადლობა, რომ მასპინძლობთ უძრავი ქონების რუბრიკას ესეთი ქვეყნისთვის საამაყო თემებით. მარიამ, როგორც ვახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუცია იქნება ტურიზმის სფეროსთვის და როგორც ყველანი აღიარებთ და ასე ვთქვათ, მიზნად ვისა ხავთ, ტურიზმი უნდა იყოს მდგრადი, კონკურენტუნარიანი, ეფექტიანი და ამის წინაპირობა შესაძლოა იყოს ეს ინსტიტუცია და ეს ინსტიტუციები, რომლებიც იქნება. როგორ აფასებთ, რა გეგმები აქვს ქვეყანას საგანმანათლებლო კუთხით, მარიამ, როგორც პროფესიული ასევე აკადემიური განათლების კუთხით და როგორია თქვენი შეფასებები ამ წამოწყებასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მაგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ დაუთმეთ ეთერი ჩვენთვის და მნიშვნელოვანი თემას, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ განათლება არის ფუნდამენტი ყველაფრის, იმის, რასაც ჩვენ ვეძახით მდგრად განვითარებას, ბუნებრივია ჩვენი სექტორისთვის, რომელიც არის ტურიზმის მიმართულება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც დღეს ჩვენ გვიდგას, ბუნებრივია არის განათლება და პროფესიული განათლება უშუალოდ კონკრეტული მიმართულებების მიხედვით, იმიტომ რომ ტურიზმის სექტორი საბედნიეროდ საკმაოდ კომპლექსურია, აძლევს ძალიან ბევრ ადამიანს იმის საშუალებას, რომ იყოს დასაქმებული ამ ინდუსტრიაში პირდაპირ თუ არა პირდაპირ და შესაბამისად ჩვენი როლი აქ ძალიან კაფიო და ნათელია, თუ როგორ შეუქმნათ ადამიანებს იმის არეალი, რომ განვითარდნენ, იყვნენ დასაქმებულნი ან აწარმოონ მათი ბიზნესი დამოუკიდებლად. ეს ყველაფერი ბუნებრივია, ვერ მოხდება თუ არ გქონდა ქვეყანაში შესაბამისი განათლების პლატფორმა ერთის მხრივ და მეორის მხრივ ადამიანებს საშუალება, რომ საერთაშორისო სტანდარტების მქონე განათლება მიიღონ. გარდა იმისა, ხე ბუნებრივია რასაკეთებს სახელმწიფო, თქვენიცით რომ სახელმწიფოს ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული იმ კუთხით, რომ ტურიზმის განვითარების ხელშეწყობისთვის რომ ვითარდება ინფრასტრუქტურა, იხვეწება ტურისტული პროდუქტები, მაგრამ ისევ ბრუნდებით იმ მიმართულებით, სადაც არის ის, რომ შემდგენ ინვესტორები და ყველა სჭირდება კვალიფიცირებული ადამიანები მათ გვერდით. შესაბამისად, ის მიმართულებები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, როგორც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას განათლების და გადამზადების კუთხით, ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც რეგიონალურ მასშტაბში და ფაქტობრივად წლის ბოლოს ჩვენ გადავამზადებთ 3000-მდე ადამიანს, თუმცა დღეს ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, თქვენი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში და დაუკონკრეტდები, რომ არის რეგიონები, სადაც რამდენიმე დაბაში ჩადის ის ტრენინგები, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. თუმცა განსხვავება ის არის, რომ ჩვენ, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის ბუნებრივია, სრულებით უსასყიდლოდ და ბუნებრივია ჩვენ არ ვსაუბრობთ ისეთ განათლების მიმართულებაზე, რომელიც სრულფასოვნად 8-თვიან კურსებზე გავდივართ. ეს არის 3-4 და მაქსიმუმ 5-თვიანი ტრენინგები, რომელიც საბაზისო ცოდნას აძლევს და უნარჩვებს უმთავრესად, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება სწრაფი შედეგები იმისთვის, რომ სწრაფად რეგიონებში მიხვდნენ, როგორ მართონ გესთაუსები, მაგალითად რა არის ღვინის კიდი, მაგალითად basic english, როგორც ვეძახით, ხო, მარტივი საკომუნიკაციო ენა და ასე შემდეგ. ეს მნიშვნელოვანია, ეს ღირებულია და ამიტომაც ჩვენ ამ მიმართულებას მხოლოდ ვაძლიერებთ, თუმცა დღეს რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის ის ფუნდამენტი, რომელიც ალბათ მნიშვნელოვანია, რომ გამოვყოთ, რომ ჩვენ ვამაყობთ ბევრი მიმართულებით, რომ ასეთი რაღაც იქნება, ერთი რომ ორი უმსხვილესი პლატფორმა უმაგრებს ზურგს ამ საგანმანათლებლო პროექტს, ეს არის მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანიზაცია მსოფლიოში ტურიზმის ინდუსტრიაში, ამავდროულად SHL-ი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო პლატფორმა არის ასევე საერთაშორისო არეალზე და რაც ალბათ მანე ნიკომ თავისი რესურსით და ძალებით შეძლო და საამაყო არის, რომ გაერთიანა ქართული ტურიზმის ინდუსტრიის ყველაზე მსხვილი წარმომადგენლები, რომელსაც ყველას აქვს ერთი ღირებულება, როგორ გადაამზადონ მათ მიერ, ასე ვთქვათ, დაქირავებული თუ სამომავლოდ
დასაქირავებელი ადამიანები და ჩვენ რატომაც კიდევ ერთხელ ხალხს უსვამს ამაყო, იმიტომ რომ ეს იქნება არამხოლოდ საქართველოსთვის პირველი მსგავსი საგანმანათლებლო პლატფორმა, არამედ ზოგადად რეგიონის მასშტაბით არის პირველი და ბუნებრივი ამბიცია მაღალია და ამბიცია არის ის რომ იყოს მოწინავე არამხოლოდ რეგიონში, არამედ მსოფლიოს მასშტაბით. არა ჩვეულებრივია, როდესაც სახელმწიფოს ჩართულობის ხარისხი ესეთი მაღალია და არამარტო სახელმწიფოსი, არამედ კერძო სექტორისაც, როგორც ჩვენ ნახეთ, საკმაოდ მსხვილი კომპანიები, რომლებსაც ეთქმით სიტყვა ჰოსპიტალიტის სფეროში, არიან თქვენი, ასე ვთქვათ, აი ამ წამოწყების მონაწილეები, მანა ნიკო. გილოცავთ აი ამ ინიციატივას და ამ წამოწყებას, კონკრეტულად რა მიზნებს ისახავთ საშუალოვადიან გრძელვადიან პერიოდში? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, ლიკა დიდი მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის მიხარია აქ მოსვლა და საინტერესო საკითხებზე საუბარი. მე მინდა მარიამს ვუთხრათ ძალიან დიდი მადლობა და ზოგადად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მხარდაჭერისთვის, გვერდჩდგომისთვის, ისედაც რაც დაკეთებენ ქვეყნისთვის და ამავდროულად ძალიან დიდი იმედია ეს, რადგან თუნდაც მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან კომუნიკაციის დროს მარიამის გუნდის ჩართულობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა მათ. რაც შეეხება პროექტს, 2016 წლიდან ეს აზრი სულ იყო და მუსირებდა, რომ ეს ძლიერი პროფესიული სკოლა საჭიროა. პირველი ნაბიჯი იყო ლეროშის პროექტი ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე. ეს იყო ძალიან ისეთი სტარტი, მე ვიტყოდი, მასპინძლობის სფეროს განათლებისთვის. და დღეს აი ამ არსებული მოცემულობით გაერთიანდა მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია SHL, შვეიცარიული სკოლა, ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე, და აღნიშნა რომ 3 წლის რეიტინგის მონაცემებით საუკეთესო ჰოტელიერი სწორედ SHL-ის კურსდამთავრებულები არიან და ბიზნეს სექტორი. ვამბობ, რომ ეს არის პლურალიზმი მასპინძლობის სფეროში, იმიტომ რომ ყველა, რა თქმა უნდა, ეს ჯგუფები განსხვავებული აზრით და განსხვავებული მიმართულებით, თუმცა ყველა თანხმდებით, რომ დღეს განათლება და განათლება იმ მიმართულებაში, რასაც მასპინძლობის სფერო ქვია, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მასპინძლობის სფერო, ტურიზმი არის ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიმართულება, როგორც ამაშიც ყველა თანხმდებით, ამიტომ ხარისხი, სერვისი არის ძალიან აქტუალური და დგება საკითხი, რომ როგორ ვაკეთოთ უკეთესად ის, რასაც ვაკეთებთ. მანე ნიკო, იგივე პოლიტიკური გამოწვევების ფონზე, რაც უდგას ჩვენს ქვეყანას, თქვათ, ემბარგოების პირობებში და იგივე თქვათ ადამიანური კაპიტალის ნაკლებობის ფონზე, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს წამოწყება იქნება გარანტია იმის, რომ საშუალოვადიან პერიოდში მოხდება საკმაოდ რაოდენობის საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერების გადამზადება და გარკვეული შედეგის მიღწევა, სტანდარტის აწევა ამ სფეროში, რომელიც თქვათ ეკონომიკურად მეცარგებელს მოუტანს ქვეყანას? კი ბატონო, ეს ერთგვარად განათლების ნაწილში, რაც ვთვლით, რომ ძალიან სერიოზულ შედეგს მოიტანს, კერძო სექტორის ჩართულობა და უნდა ვახსენო კომპანიები: GMT, აჭარა ჯგუფი, ჰილტონი, რედიქსი, Silk Road Group-ი, M Group-ი, ქინდმარაულის კომპანია და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მიმართულება და აკადემიის დაფუძნება, ისო საირმეში სკოლა იხსნება ეს ერთია. ამას გარდა აკადემია, რომელიც არის მარიამ ახსენ ერთ-ერთი პირველი, აი პორტუგალია იწყებს და საქართველო ჩვენ ფიქრობთ და ესეც იქნება პირველი აკადემია და ის რა არის ის სიკეთე, რაცაც მოიტანს. ეს ჯგუფები ხდებიან დამფუძნებლები ამ საერთაშორისო ცენტრის. ეს ცენტრი შესთავაზებს სოფლიოს, არა საქართველოს, უნიკალურ მიმართულებებს. თქვა, ჩვენ თუ შევთანხმდებით, რომ მეღვინეობა უნდა იყოს, იქნება მხოლოდ საქართველოში მეღვინეობა და მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველოში ჩამოვლენ მსურველები ამ მიმართულების დასაუფლებლად. ეს არის პლატფორმა იმისთვის, რომ საქართველო იქცეს კიდევ უფრო მიმზიდველ დესტინაციად გლობალურ რუკაზე და კიდევ უფრო მეტი, ასე დივერსიფიკაციის მიზნები. ხო, ეს რაც შეუძლოთ ეხლა ყველაზე აქტუალური მიზანია, ამას გარდა ალტერნატიული ტურიზმის მიმართულებები, რაც დღეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია,
რასაც ფიქრობთ თუ განვავითარებთ თვითონ სწავლების პროცესში ან ტექნიკურ ნაწილი ის საჭიროებები რაც დგას და უნდა შევიმუშაოთ ბიზნესთან კომუნიკაცია და საჭიროების ანალიზა ფიქრი და კვლევა და საბოლოო ჯამში ფიქრი და ერთად დგომა იმისთვის რომ ბევრად უკეთესი იყოს ეს ქვეყანა ესეც იქნება ეს არის უნიკალური და ძალიან დიდი ვალდებულება ამასაც ვიტყოდ მე ბიშენ წინ ეს გავიაზრე ეს არის უდიდესი ვალდებულება რომ ახლა ყველა მე პირველი შე აი ამის შემდეგ როგორი იქნება მაგრამ ზუსტად ვიცი რომ იქნება ისეთი როგორც აი საუკეთესო წარმოდგენაში გვაქვს ყველას გისურვებ წარმატებას, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო ინიციატივებისთვის და პროექტებისთვის და თქვენთან ერთად ქვეყანასაც ვისურვებ წარმატებულ პროექტებს და ბევრ კვალიფიციურ, ასე ვთქვათ, გადამზადებულ თანამედროვე სტანდარტების სტუმარ მასპინძლობის პროფესიონალს ქვეყანას. და კონემ ახალგაზრდა ვინც ამ პროექტში ჩაერთვა, რომელიც ახალგაზრდა დარწმუნდა რომ ბევრს ეკრება ეს შესაძლებლობა. ნიკა ქარდაო, პროფესორი ჯერჯერის დაფუძნებელი და მართველი, მარინიკა უგულავას, მასპინძლობის მართვის ინსტიტუტის დაფუძნებელი და მარიამ ქრუშულს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდა საქმეთა ინტერესებს.